Oficialuri UCBB criminaluri paktebis klebis shesakheb avtseleben informatsias. Paralelurat ki kuchebshi dghis ganmalobashi randomime mzime danashauli khteba. Bolo dghebis ganmalobashi sakartvelos mashtabit araerti criminaluri fakti dafiksirda. Gushin daakhloebit 22 saatse Tbilisis tsentrshi 16 tslis biji tsetsxsasroli iaragit dajres. Incidenti sportis sasakhlestan mokhta. Ახალგაზრდას უცნობმა პირებმა ესროლეს ის ფეხში დაიჭრა. Კიდევ ერთი ინციდენტი გუშინ ვაზის უბანში მოხდა. ახალგაზრდა მამაკაცი შელაპარაკების შედეგად ასევე ცეცხლსასროლი იარაღით დაჭრეს. თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტრო ამ ფაქტთან დაკავშირებით ინფორმაციას არ ფლობს და არც გამოძიება მიმდინარეობს. Რამდენიმე დღის წინ თბილისში მკვლელობაც მოხდა. 20 წლის მამაკაც დაზიანება ცივი იარაღით მიაყენეს. ის საავადმყოფოში მიყვანამდე გარდაიცვალა. Მკვლელობის მიზეზი ამ შემთხვევაში ურთიერთშელაპარაკება გახდა. ინფორმაცია ამ ინციდენტის შესახებ არასამთავრობო ორგანიზაცია თავისუფლმა ზონამ გაავრცელა. Ხოლო შინაგან საქმეთა სამინისტრომ ეს ინციდენტი მხოლოდ მას შემდეგ დაადასტურა, რაც არასამთავრობო ორგანიზაციამ ვიდეო მასალა გაავრცელა, სადაც თვითმხილველები ინციდენტზე საუბრობენ. Სამინისტროს ინფორმაციით მკვლელობაში ბრალდებული პირი დაკავებულია. Bolo dghebshi randomime incidenti mohta regionebshits. Sopel Riqeshi qopilma parlamentarma Tengiz Chkushiam Zugdidis gamgeblis moadgiles Merab Kvarayas tsetsxsasroli iaragidan esrola. Mokhtartan dakavshirebit aghzrulia sisxlis samartlis sakme, kholo Tengiz Chkushia dakavebulia. Qachagoba mohta Marneulshits, privat bankis filialshi dilit samsakhurshi misul tanamshromels molare khelib gakochili dakhvda. Misive tkmit bankshi erti tavdamsxmeli shevida, romelmats iaragis mukharit tanxa gaidatsa. Qachagobis fakti Tbilisis dafiksirda. Shemtkhova 5 avgustos mokhta. Vakis rayonis gamgeobis shenobidan gamgeblis moadgilis piradi kompyuteri da misi tanashemtsis fotoaparati tsaigis. Shinagan sankmeta saministros informatsiit gamgeoba meriis usaptkhoebis samsakhuris tanamshromelma gakurda. Sakme gakhsnilat dghes gamotskhata. Batumshi 16 zlis Mariam Kochalidzis mkvlelobidan 3 kvira gavida. Kuleli savaraudot Iranis mokhalakhia, romelmats sazghuris gadakveta mkvlelobidan maleve moakherkha. Kochalidzis ojakhi ki khelisuflebis mkhridan bodishis mokhta sitkhovs. Eta beseliam jer kide gakhronebulia mkhalda bavshi, gamovida televizorshi da gamoatskhada ro eseti ragatsebi khdeboda, nishadro khdebodao, ekhla khdeba da albat ase kide mokhdebao da ak ajiotaji sasatekhi arateri ar aris. Nakhat chemi shveli iqo ariqo ajiotaji sasatekhi ai eski me gamobdzades da bodishi moukhado sakhalkhot matki. Deputatma Eka Beseliam shinagan sakmeta saministros oficialuri statistika moishvelia da parlamentis khdomaze danashaulis klebis shesakheb ganzkhadebebi gaaketa. Tkveni azrit sakartveloshi kriminalma moimata tu ara? Ar moimata, ubralot upro metad ari informatsia. Imechnia ro moimata. Chemi azrit sakartveloshi kriminals ar moumatia, ubralot upro khteba gashukheba. Amboben moimata o, mara me ar vits. Ra vits ki, sakznoblat svatashoris. Chemi azrit moimata. I wouldn't say that criminal, you know, the number. Ver vitqodi rom kuchashi damnashavet raodenoba gaizarda. Ver ketqit, shelbe upro metad shukteba. Titmis igivi. Moumatebit ar moumateia. Magram ise imdonezia, qol shemtkhovashi. Ver vitqiro romelime partias ver kutni, magram imtavrobis drose zalyan moetsxigebuli. Ki, ris gamo, rogo gonat. Albot khelisuflebis. Arots, politsia me mgoni mushaobs da. Amnistia albot upro. Aritli tris liberalia. Ai ყველას რო შეეხო ამ ინისტია იმის ბრალია. Ნორმალურად რო ინდივიდუალურად განეხილათ, მაშინ ეგეთი ამბავი არ იქნება. Ბოლოს დანაშაულის შესახებ რომელიც მოისმინეთ რა იყო? გაიგეთ. ბათუმში მკვლელობა ახალგაზრდა გოგონას. ბათუმში რაც მოხდა იმაზე შევიტყვე, ეხლა ძალიან ბევრი რაღაც მოხდა ბათუმში, მაგრამ ბოლო იყო მე მგონი გოგონა დაიკარგა. წურვილმანი ქურდობა მე მგონი ყელიდან რაღაც ჩამოგლეჭო თუ რაღაც რა. და საიდან შეიტყვე წყარო რა იყო? Ახლობელი ადამიანი. Ბოლოს ის ბათუმში რომ მოკლეს გოგონა, ის მეტი რა ვიცი. მკვლელობები, ან ბანკის არცვა, რაც ცხადდება ხოლმე. ბოლოს დანაშაული არცმენია. ჩემი მეგობარი დააყაჩაღეს საკუთარ უბანში, ანუ სახლთან, კორპუსთან, ესე რომ ვთქვა. ბოლო დანაშაული მაგალითად წერეთელი შეუმა რაც ჩაედინა. ბიჭრო დაეჯახნენ. აი ეს ბოლო დანაშაული. ჩემ უბანში ამდენი წელია არ ყოფილა არაფერი და ეხა იმ დროს რომ მივედი მაღაზიაში გატეხილიაო მითხრა გამყიდველმა და ელოდებოდნენ პატრულს. თქვენ თვითონ თუ იცნობთ ერთ ადამიანს მაინც ვინცაც შეეხო უშუალოდ რამე სახის დანაშაული? არა. საბედნიეროდ არის. არა. არა, არა.
Smenia care răgătse. Ara. Ara. Ușal dar. I mean the only thing I can do is to tell you that is არის რომ რუსთავი ორი აცხადებს აქ რაღაცა მოხდა იქ რაღაც მოხდა თუმცა მე პირადად არ ვიცნობ არავის ვისაც ეს შეხებია ა არა თქვა თვითონ თუ გზნობ თავს უსაფრთხოდ კი უსაფრთხოდი ნამდვილად ა დღეს დღეობით რავი ბათუმში რო ვიყო არ ვიგზნობ მე კი საკმაოდ უსაფრთხოდ გზნობ თავს ნუ დილის საათებში კი საღამოს არა მართალი გითხრით უსაფრთხეში არ ვიგზნია თავი ბოლომდე დაცულად არავინ არ გზნობს თავს. მე ვგზნობ. შინაგან საქმეთა სამინისტროს სტატისტიკას თუ ენდობით, რომლის მიხედვითაც დანაშაული მკვეთრად შემცირდა. არ ვენდობი. არ ვიცი ვერ გიპასუხოთ რაღაც. არც ვენდობი, არც არ ვენდობი. სანამ ადამიანს საკუთარ თავზე არ იწუნებს, მანამდე მისთვის უერთია ეს სტატისტიკა. შემცირდა კი, ნამდვილად შემცირდა. სტატისტიკას საზოგადოდ არ ვენდობი. დანაშაული თითქმის შემცირდა. А статистика разрос არ არის სწორი. მე ვენდობი. შეიძლება სტატისტიკით მასე იყოს გამოსახული, მაგრამ რეალურად არ იყოს მასე, იმიტომ რომ ყოველთვის არჩევია ხოლმე პოლიციაში არაცხადებენ და ეს ყოველთვის კლუბები ძირთათ მაგას ეყობნება. ვეთანხმები. საქართველოს პრემიერ-მინისტრს კონფლიქტის მოგვარების ახალი ხედვა აქვს. საქართველოს მთავრობა მზადაა აფხაზ და ოსცმებთან პირდაპირი დიალოგისთვის. ამის შესახებ ბიძინა ივანიშვილმა გორში, სამხედრო მოსამსახურეების ფიცის დადების ცერემონიაზე 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომზე საუბრისას განაცხადა. ჩვენ უნდა შევძლოთ და ვაღიაროთ ჩვენი საკუთარი შეცდომებიც. ჩვენ უნდა გამოვასწოროთ, რისი გამოსწორება ჯერ კიდევ შესაძლებელია. ეს მდგომარეობა დიდხანს ვერ გაგრძელდება. ჩვენ მზად ვართ ჩვენს აფხაზ და ოსმებს ძმებთან პირდაპირ დიალოგისთვის. ამჟამად ჟენევის მოლაპარაკებების ფორმატში მიმდინარე დიალოგში რუსეთსა და საქართველოს შორის სოხუმისა და ცხინვალის საოკუპაციო რეჟიმების წარმომადგენლებიც მონაწილეობენ. თუმცა მათ არ აქვთ დამოუკიდებელი მხარეების სტატუსი. პრემიერ-მინისტრის განცხადება მოგვიანებით მისი მთავრობის წევრებმა განმარტეს. ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი ალექსი პეტრიაშვილი აცხადებს, რომ საუბარია ადამიანებს შორის ურთიერთობის აღდგენაზე და არა აფხაზეთისა და ოსეთის საერთაშორისო სამართლის სუბიექტებად აღიარებაზე. რეინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი პაატა ზაქარიაშვილი კი ეთანხმება პრემიერის ინიციატივას, რომ საქართველომ უნდა აღადგინოს პირდაპირი დიალოგი ოსურ და აფხაზურ მხარესთან. ურთიერთობის აღდგენას ადამიანებს შორის და არავითარ შემთხვევაში როგორც სუბიექტებს საერთაშორისო სამართლის სუბიექტებს შორის. ეს არის ხალხებს შორის ქართველ და ოს, ქართველ და აფხაზ ძმებს შორის ურთიერთობების აღდგენის, ნორმალიზების და შემდგომში კიდევ უფრო განმტკიცებისადმი გადადგმული ნაბიჯები. ის მზად არის სწორედაც რომ პირდაპირ დიალოგი ფორმატი აღვადგინოთ აფხაზურ და ოსურ მხარეებთან. ეს არის მნიშვნელოვანი. და არა რუსეთთან, რუსეთი მხარე არა, რუსეთი არის სახელმწიფოა და უფრო სხვა ფორმატში გვაქვს ჩვენ მასთან ურთიერთობები. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა მსგავს ინიციატივებს პრორუსულ ქმედებებს უკავშირებს. დავით დარჩიაშვილის განცხადებით უმრავლესობა იმ პოლიტიკას გამოხატავს, რომელიც რუსეთისთვის არის მომგებიანი. მისი თქმით, საზოგადოებრივ დონეზე ურთიერთობების პრობლემა აფხაზებთან და ოსებთან არც აქამდე ყოფილა. ამ დიალოგს საზოგადოებრივ დონეზე არავინ არასოდეს ხელს არ უშლის. მაგრამ თუ კი პოლიტიკურ ჭრილში გადაგვაქვს და პრემიერ-მინისტრი პოლიტიკური ფიგურაა, მაშინ მშვენივრად უნდა ესმოდეს, რომ ამ დიალოგს ხელს უშლის, მის აზრს სრულიად უსაგნოს ხდის რუსული ფაქტორი. ანუ კონფლიქტი, რომელიც გვაქვს რუსებთან, არის ძირი და ძირია ამ პრობლემისა, რომლის კომპონენტები ეს აფხაზურ ოსური ფაქტორები არის გამოყენებული და манипуლირებული რუსული მხრიდან. დიალოგის ფორმატის შეცვლის შედეგებზე საუბრობენ ექსპერტები. საგარეო საქმეთა მინისტრის ყოფილი მოადგილე ნიკა ვაშაგიძე პრემიერ-მინისტრის ინიციატივას პოლიტიკურად გაუმართლებელს უწოდებს. რა დააშავა იმ სხვა ეთნიკურმა ჯგუფებმა, რომლებიც მაგალითად დღევანდელ აფხაზეთში ცხოვრობს, ესენი არიან თუგნებავთ სომხები, ქართველები, რუსები, ბერძნები, სხვა ეროვნების წარმომადგენლები, როცა ჩვენ ვამბობთ, რომ პრობლემა უნდა გადაწყდეს ქართველებსა და აფხაზებს შორის დიალოგის კუთხით. ეს ხომ ანტიდემოკრატიული და არასწორი მიდგომაა. და სხვათა შორის იმ ფილოსოფიის კონტექსტში დევს, რაცაც თვითონ
marionetul de separatistul Helisuplebis ideologia armoadvies. Mă ușișop imas rom, ovogvari asete inițiativa, sada ce-n gadauhevtim, politicul corectulobas, gadauhevtim pop. Საერთაშორისო ფორმატებს, სადაც მეტნაკლებად საქართველოს ინტერესები ასე ვთქვათ გამაგრებულია საერთაშორისო სამართლით და საერთაშორისო ჩართულობით, ყოველთვის ეს ეგრეთ წოდებული ორმხრივი კონტაქტები იქნება რეჟისირებული და დადგმული მოსკოვში და გამოყენებული ჩვენს წინააღმდეგ. Ქართული ოცნების ცალკეული წარმომადგენლები აქამდე ცაცხადებდნენ, რომ აფხაზეთთან და სამხრეთ ოსეთთან, როგორც კონფლიქტის მხარეებთან, ისე უნდა წარმართულიყო მოლაპარაკებები, როგორც ეს 2003 წლამდე ხდებოდა. მაშინ რუსეთი თავს შუამავლად წარმოაჩენდა და ცდილობდა შეენიღბა თავისი რეალური როლი. რუსეთის მონაწილეობა კონფლიქტში 2008 წლის აგვისტოს ომმა ყველაზე ნათლად წარმოაჩინა და ოკუპაციის საერთაშორისო დონეზე აღიარება დაიწყო. Რუსეთს დაეკისრა პასუხისგებლობა საქართველოს ტერიტორიაზე კონფლიქტის ზონებში არსებულ ვითარებაზე, რითაც კრემლს ხელიდან გამოეცალა ბერკეტი მარიონეტული რეჟიმების ზურგს ამოფარებოდა. Რესპუბლიკელმა სენატორებმა ჯონ მაკეინმა და ლინდსი გრეჰემმა 8 აგვისტოს განცხადება გამოაქვეყნეს, რომელშიც საქართველოს ნატოში გაწევრიანების დაჩქარებას უჭერენ მხარს. ეს სენატორების მიერ შეთავაზებული რუსეთის მიმართ რეალისტური მიდგომის ნაწილი უნდა გახდეს. სენატორები მხარს უჭერენ ბარაკ ობამას გადაწყვეტილებას, გააუქმოს პრეზიდენტ პუტინთან დაგეგმილი შეხვედრა მოსკოვში. ჯაშუშობაში ეჭვმიტანილი შეერთებული შტატების მოქალაქე ედვარდ სნოუდენისთვის თავშესაფრის მინიჭების გამო. ისინი აცხადებენ, რომ ამერიკა უნდა გაცდეს სიმბოლურ აქტებს და გადადგას ნაბიჯები რუსეთთან ურთიერთობების მიმართ უფრო რეალისტური დამოკიდებულების შესამუშავებლად. Პირველი რაც უნდა გავაკეთოთ, მნიშვნელოვნად უნდა გავაფართოვოთ მაგნიცკის აქტის სია, რომელშიც ადამიანის უფლებათა დარღვევებზე პასუხისგებელი პირები შედიან, რომლებიც რუსეთში დღემდე დაუსჯელები არიან. უნდა მივიყვანოთ ბოლომდე ევროპაში ანტისარაკეტო თავდაცვის პროგრამის ყველა ფაზა და ნატოს გაფართოების ახალ ოპერატიულ რაუნდზე გადავიდეთ საქართველოს მიღების ჩათვლით. Senatorების განცხადებით შეერთებულმა შტატებმა სათანადო რეაგირება უნდა მოახდინოს რუსეთის ხელისუფლების ოპონენტების, მაგალითად მიხეილ ხოდორკოვსკისა და ალექსეი ნავალნის დაპატიმრებაზე და უფრო ღიად დაუჭიროს მხარი რუსულ ოპოზიციას, რომელიც მშვიდობიანი საშუალებებით მეტ თავისუფლებას, ანგარიშ ვალდებულებასა და კანონის უზენაესობას მოითხოვს. დღეს ვაშინგტონში შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ჯონ კერი და თავდაცვის მინისტრი ჩაკ ჰეიგელი რუს კოლეგებს სერგეი ლავროვსა და სერგეი შოიგუს ხვდებიან. შეხვედრას წინ უსწრებდა რამდენიმე დღის წინ თეთრი სახლის გაკეთებული განცხადება ბარაკ ობამას სექტემბერში მოსკოვში დაგეგმილი ვიზიტის გაუქმებასთან დაკავშირებით, რომ ამერიკის პრეზიდენტი რუს კოლეგას ვლადიმირ პუტინს პირისპირ არ შეხვდება. ქვეყნებს შორის ურთიერთობა მას შემდეგ დაიძაბა, რაც რუსეთმა ვაშინგტონის მიერ ძებნილ ამერიკის უშიშროების სამსახურის ყოფილ კონტრაქტორ ედვარდ სნოუდენს თავშესაფარი მისცა. ამერიკელი და რუსი მინისტრები სნოუდენის საქმის გარდა ავღანეთის, ირანის, სირიის, ჩრდილოეთ კორეის პრობლემებს განიხილავენ და ევროპაში ანტისარაკეტო თავდაცვითი სისტემის განთავსების შესახებ ვაშინგტონის გეგმაზე ისაუბრებენ. Argentinis prezidenti Cristina Fernandez Kirchneri Gaeros ushishiroebis konsuls shekhta, sadats kidev ertkhel moitkhova Did Britanettan Falklandis kunzulebis temaze molaparagebebis gagzeleba. Kirchneris ganzkhadebit Didma Britanetma Gaeros rezolutsias pativi undas tses. Orive mkhare valdebulia Falklandis kunzulebis sadao tema molaparagebebis magidastan gaarkvius. Is moitkhos rezolutsias pirobebis shesruldes, ris mikhedvitats orive mkhare valdebulia Falklandis temaze shetakhmnen. Gaeroshi Didi Britanetis el Mark Lyall Grantis განცხადებით კი ნებისმიერი სახის მოლაპარაკების დაწყებამდე ფოლკლენდის მაცხოვრებლების აზრი უნდა გაითვალისწინონ. ფოლკლენდელებმა კი თავიანთი არჩევანი მარტში ჩატარებულ რეფერენდუმში ბრიტანეთის მმართველობაში დარჩენის სასარგებლოდ გააკეთეს. 1982 წელს არგენტინა ფოლკლენდის კუნძულებზე შეიჭრა, რასაც დიდმა ბრიტანეთმა სამხედრო იერიშით უპასუხა. ორივე მხარე ფოლკლენდს თავის კუთვნილ ტერიტორიად მიიჩნევს. Prezident Miloš Zemanis მხარდამჭერებით დაკომპლექტებული ჩეხეთის ახალი მთავრობა ნდობის ვოტუმის დაკარგვის ზღვარზეა. Მიზეზი პრეზიდენტსა და პარტიებს შორის არსებული პოლიტიკური კრიზისია, რომელიც ივნისის შემდეგ სულ უფრო მწვავდება. ივნისში ოპოზიციური პარტიების წინააღმდეგობის მიუხედავად ზემანმა თავისი დიდი ხნის მოკავშირე ეკონომისტი ჟირი რუსნოკი პრემიერ-მინისტრად დანიშნა. მისმა მოწინააღმდეგეებმა ამ ნაბიჯს დემოკრატიის პრინციპების დარღვევა უწოდეს. პრეზიდენტი მემარცხენე პოლიტიკოსების მხარდაჭერას კლავინ არჩუნებს,
Zeman sami partia ucers mkhars, magram oraskatsian kveda palatashi umravlesobis mosapoveblat es sakmarisi ar aris. Zemanis ganzkhadebit is arapirebs rusnokis gadaqenebas. Manam sanam politsia ar daasrulebs korruptsiuli garigebis shesakheb gamodziebas, romelsats chekhetis tsina memarjvene tsentristuli mtavroba emsqvelpla. Memarjvene tsentristebis koalitsia ki atskhadebs, rom mat kveda palatashi aserti khma aqt, rats akhali mtavrobis formirebis uplebas adlebs. Dobis votumis dagargvis shemtkhovashi Rusnoks gadadgoma mouzevs, tumtsa akhali mtavrobis formirebamde premier-ministris post sheinarchunebs. Politikuri krizisi chekhedis byudzhetzets uarqopitat aisakha, romelits 2013 tsilidan isedats retsessias ganitsdis. Pakistanshi sheiaragebulma pirebma politikosis mankanas tsetskhli gauxsnes. Ormkhrevis rolis shedegat 9 adamiani daiguba, 27 ki dashavda. Tavdasxmashi ejmitanili talibania, romelmats gushin politsielis dasaplavebaze bombi aapetka. Apetkebis shedegat 30 adamiani daiguba. Dadzabuloba Pakistan Indoetis sadao Kashmiris territoriaze, sadats ramdenime dghis tsin 5 indoeli jariskatsi mogles. Indoetis opozitsia tavdasxmas Pakistanis mtavrobas abralebs. Indoetis tavdasxvis ministri ki mtsvave ganzkhadebebisgan tavs ikavebs.